აკვირის თემა, როგორ იქნება 2017 წელს გურჯაანის და ყვარლის მუნიციპალური ბიუჯეტები, რა ძირითადი სამუშაოები შესრულდება ამ მუნიციპალიტეტებში და როგორ შეგიძლიათ თქვენ მოქალაქეებს ჩაერთოთ მათ განხილვაში, სწორედ ამ თემებზე გვექნება დღეს საუბარი. ჩვენი სტუმრები არიან ყვარლის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ბატონი ოთარ ბუჯიაშვილი და გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ნატო გონგაძე. მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მობრძანებისთვის. Თქვენ კი ტელემაყურებლებს შეგიძლიათ ტრადიციულად გადაცემის მეორე ნაწილში სარეკლამო ბლოკის შემდეგ დაგვიკავშირდეთ ნომრებზე 0353 22 33 30 და მობილურის ნომერზე 592 12 20 58. ასე რომ ჩვენ საუბრობთ გურჯაანის და ყვარლის მუნიციპალურ ბიუჯეტებზე. დაგვირეკეთ, დაგვიცით თქვენთვის საინტერესო შეკითხვები ან გამოხატეთ საკუთარი პოზიცია. გადაცემის მეორე ნაწილში ტიტრებში აღნიშნული ნომრები ტიტრებშიც იქნება მითითებული. Ასე რომ დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. Პირველი მთავარი საფინანსო დოკუმენტი, ხო, რომელთაც უნდა იხემძღვანელოს ორივე მუნიციპალიტეტმა. მოდით თავიდან ზოგადად განმარტოთ, ძირითადად რა პარამეტრები აქვს ამ ბიუჯეტს, როგორია 2017 წლის ბიუჯეტის პროექტი, რომელიც ჯერ არ არის დამტკიცებული, ძირითადად და რით განსხვავდება ის წინა წლის თქვა ბიუჯეტის პროექტისგან, ამ მთავარი განმასხვავებელი აი ბატონო დავიწყოთ ყველს. მოგესალმებით. Დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. Მე შემიძლია ბიუჯეტზე კონკრეტულად ვისაუბროთ ციფრებით. Რაც განსაზღვრულია ჩვენი ბიუჯეტი 6 მილიონ 200 000 ლარით კონკრეტულად და აქედან გამოთანაბრივი ტრანსფერი არის იყო 2016 წელს 3 მილიონი, ახლა არის 2 მილიონი 700 000. ტრანსფერი შემცირდა, რა თქმა უნდა, მაგრამ შემოსავლები დაგეგმა მოგვიწევს მეტით. ეს ქონების გადასახადში გვექნება პლიუსი, იმიტომ რომ წელს ჰქონდა პლიუსი და ამიტომ ასე დაიგეგმა და შარშანდელი ბიუჯეტისგან არ განსხვავდება წლევანდელი ბიუჯეტი. ისე რომ ისევ დარჩა. შარშანაც იგივე იყო. შარშანაც იგივე იყო 6 მილიონ 200 000 და წელსაც იგივე იქნება. თუმცა თქვენ გამოთანაბრები ტრანსფერი არის შემცირებული ამის ხარჯზე. კი, ადგილობრივი ქონების გადასახადის შემოსავლის, ასე ვთქვათ, ამით დაკორექტება. კი ბატონო, აი ქალბატონ ნატოს მინდა გკითხო, როგორი იქნება ყვარლის გურჯაანის მუნიციპალური ბიუჯეტი და რით განსხვავდება ის წინა წლისგან, როგორი ამაჩვენებს? მოგესალმებით. გურჯაანის მუნიციპალიტეტი განისაზღვრა შემოსავლების ნაწილით 10 156 000. აქაც ჩვენც გვაქვს კლება გათანაბირებით ტრანსფერი 300 000, თუმცა როგორც ყვარელმა მოგახსენათ, ჩვენთანაც ქონების გადასახადის ზრდა არის სამაგეროთ, იმიტომ რომ წელს შედარებით წინა წლებთან საკმაოდ კარგი შემოდინება იყო, პლუს ვიცით, რომ საშემოსავლოები შემოდის მუნიციპალურ მუნიციპალიტეტის შემოსავლებში და მანდაც კაი შემოსავლები გვაქვს. ავარაუდოთ, ეს ორი მუხლი ცოტათი გაიზრდება, ქონება მეტად და ამ 300 000 დააკოროთ. შემოსავლების ნაწილზე რომ ვისაუბროთ, ერთია გამოთანაბრებითი ტრანსფერი და კიდევ თქვა ადგილო ეკონომიკის გადასახადი თქვით თქვენ. კიდევ რა შემოსულობებისგან შედგება ახლანდელი პროექტი? დიახ, მიმდინარე წლიდან პირველად იყო ეს 2016 წელში ჩვენი შემოსავლებიში შევიდა ასევე მეწარმეთა მოგებიდან გადასახდელი საშემოსავლოები. აი ეს გადასახადი შემოვიდა ადგილობრივ ბიუჯეტში. ყველა მეწარმე შემოსავალი შემოდის კონკრეტული მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში. ასევე არის ქონების გადასახადი, ეს მიწა, სასოფლო და სხვა ქონებიდან შემოსავალი. გვაქვს გათანაბრებითი, ჩვენა გვაქვს ამ გათანაბრებითი შედის მიზნობრივი, რომელიც სამხედრო სამსახურსა და ჯანდაცვის აიპი გვაქვს, იმას ხმარდება. არის კიდევ სხვა შემოსავლები, რომელიც არის ეს ჯარიმები, მოსაკრებლები და სხვადასხვა შემოსავლებისაგან, სადღაც 1 მილიონამდე აქვს გურჯაანში ეს შემოსავალი და გვაქვს არაფინანსური და ფინანსური შემოსავალი. არაფინანსური ძირითადად, როდესაც მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებული ქონების რეალიზაცია ხდება, იქიდან შემოსავლები არის ადგილობრივი და ფინანსური, ვისაც გააჩნია გაცემული სესხებიდან შემოსულებები. ანუ რო დაბრუნდება ეს სესხები, ან წლების განმავლობაში აქვს მუნიციპალიტეტებს გაცემული სესხებიდან შემოსულებები, ეს გრაფიკის სახით, რომ ჩვეულებრივი სესხეა და ყოველწლიურად შემოდის. ჩვენს გვაქვს ასეთი რაღაც, რომელიც ასეთი სესხის შემოსავალი 100 000 გეგმავთ ამ წელიწადში, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტს
parametrii tăi ce dure 10 minute. Tii tădi mai încerci să coniba da gramotana brebiti transfer. Gramotana brebiti transfer n-a xevariu cauia. Da, vadom tar. Quarel tu auzi gan scoie boli vitare, tu analogi uli. Quarel sa analogi uli vitare ba, cu al trei atunci da tan xepsi gan scoie ba, cu intan zile bugeti așe dare vite, amitam. Mă mulțumesc pentru zilele tale de mai târziu, bis când a săhari din Shemosavalia, igive dana ce ne dat calvatul magnișna, igive sucola ce întânat absolut dat sucola aset Shemosavalia, da nahevarze metiari suge ce adglobri Shemosavalia, da nahevarze suge naglobiari s gamutanabri transferi. Ce e ceva? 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 Ce Ivadon, tu pe prioritate ai vis Mihaili Chavșul, tam biuget, meșe mizile od coarom, esaris, zivitadat infrastructurul, da, jandat și cutrit, da, jandat și socialul programului scule scop, rad cum am da, acu acțiun, da, hlui, tot hasiat asile, da, și așa de zidan, argan schode, da, magram, rodesat, ciun, biuget și aset cu atcatul istimul, zemeti șemo sau al guci, de varom, el snaci sa rezguci de vacol, tu este ta vax, pirueli, ratkmau, dar o mohmarot, infrastructura asta, meori au ce vrea, džanda, ce asim, domnul, es ori dargi, mi-am gândit, pe lângă. Dați-mi limbi, am dat 6 milioane ora si etas de infrastructura. Infrastructura asta, race, heba, da, hlui, 6 milioane, dar. Pirdapiri rats, ce în concretul proiect ebia, acum au stat gebuli sa samas ormozat, eta sta ahlui, tamas da imate barat honda, soflis hlebi da, da suta ebis sam sahuri sa romel, sa omel și ce de sa se gamtua neba da rats, tu când mă gheh se neba trom, hoare li aris turistului kalaki, da, tliana draioni, rat honda, da, mis gamtua neba zalian. Tidi tan hebi, grindar o gada uistrolt, aset gada ce sa zilebelia. Am coila pe studa o ajame, da, hoia vitez ca unul din milion de metri, da, es zilit adad, hmardeba infrastructurul proiectului. Da, da, ce heba, da, na ce ni tan hebi, es aris, radcum, da, cultura, da, cultura sporti, da, misigani tareba, idee. Jandat sot, se vana cafnișne, da, este plianat, e odhasiat asida, s-a dat milion sa masiat asi, hmardeba igive cultura da sport, da mizganu tarebas, romelșic, meșemizlea, ide agunișne, acacaris, padara infrastructură, ilčașina romelț, ceapa Ilias Tvas Eheva, romelț, romelț, scarpeul, tanhebi, hajeba, imistuislom, esipos, ketilimotskobili, da, turistul sezonului sus, oltul sus, remzate, vitamin sus, dar amaze concretul, țalke, infrastructurul, da, hebe, ari harge, bă, da, tu. Culturii spiu, ce ti da. Ii, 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 sunt liana, trați, me, cu ei, da, hebe, urmă. Administrațiile harge, stați, ili, ucavi, da, cu ei, da, stați, hebe, cu ei, te haceam o infrastructură, da, a se tu cat, džandat, so, da, hoi, da, hoi, toți procenții, a priu, ce ti scho, milionul, cutasia, tasi, alba, da, hoi, milionul, hevazi. Ai danar ce ni, tu cat, ra, da, ai sali spiznobri, ai pie, mi se martule, vii sportul, cultura. Administrațiul i harge da, arestă. La uci de bac, arels, clianat, municipalul organul ebis, asta tot ce ne-a făcut. Ai sahel pasul pondian, administrațiul. Sahel pasul pondian, da, da, na ce ne sua harge, da, harge, da, da, sa ce e heba. E saris milionul de hasiat, asta da, hlu, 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 da, Atunci, în administrația lui Hadži, dați cam greva să-l iau. Da, dar ce niște sami milioane, gatulilia, IPB-s, tu ai dat epistan ca ziua prezentă. Da, dar ce niște gatulilia, IPB-s, da, imi infrastructurul proiecte, epis, tu ești, rați. Omul ești, scoate, scoate, epis, culturist. Scoate, scoate, epis, rat cum am da, culturul e cineva, ești tu, de-am dat sau tu, asta e și el, sau am dat tita finanțele, ești. Privatonul da, ai give, da, hloi, da, hloi, te give, kitho, mekineva, ca o donat od contadat, rogori, aris, harjuti nacili, gurjanis municipalitatis biugetis. Ati milioni lari, ai da și harjibas.
Ați avut de gând milioane. Nu debit. La proiecte bine, tu nu ai da, răși îi faci. Nu faci uite națiunile, dar mă dugenii, vox proiecte să aici, ați milioane rovasi atasit. A când am ceașla rugala, pe tot să dați 3 milioane am de îi faci, băt, dar mă dugenii lobi de ahamas ulebel organoipse. Am înșelat să cheltuiesc pasul fondida. Cheltuiesc bida comunalului, opisis harci, să conelim de mamă să xurăbă, să tira gata. Am ostați procente, zemdă, noi vătii harci. Ideea, ham mitume de semisarot, as cu harci bășeam tiret, de să conelim de mamă să xurăbă, șem tiret bule, net îli tăguc, armat genili, magram, gazdilia, tiret dat comunalul, gada să xade bici, el să vă gata pasul xuskevul, bara soplepși, arse bule, ambulat orie, drumle bici, cei municipalul, șenu bepșiaria, când tăvse bule, isini. Arga da ești, am comunal, gada sa hadebsa municipalitatea, gada ești, triand gazis, tenis, gada sa hadebsa, ano, ai es gada sa hadebsa, avogat municipalitatea, m-am triand de tot, am angajat ca guzarda, tumca, schoharđebi, mohsenita, sa conelim, am sa huroba, escodi. Ai gada ce e samo 20%, 20% din rost, când sa hadebsa sponida, comunalul este, tot administrativ, gada ce e samo 20%, are infrastructura lui harđe, uke ce debuli. Infrastructura și dirite de ce debuli, ore milion, rovasia, tasi, romelit moițaus, gzeps, leps, a sebe, infrastructura și ve, ișleba, ce nu cox, lebis, IP, soplist, lebis, romlebis, biuget, exasorm, zatia, tasia. Sarki am 1 milion, da? Tu am 1 milion. 1 milion, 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 Am jamsi tu ce n-au iert IP, stau ianti harjit, da, amas dau amat, de cuat, de aromat, anu, sahel pasul pom stau comunalul harjit, ce n-au iert bugetul s-a dat samot stat, tot cum procent am de. Așa cum e da gimilis, da, da, ce n-au iert infrastructura, da, da, suis harjit. În modul ce n-au iert, au silebla danar cin tahel, ce s-a zelu de ba. Municipalitatea este gamgeuba, vedem că temele se gauac zile, sau bar, se tatna, hoću, în gada, când am văzut, m-am zadat de buli si ujeti, da, și am decupat concretul la gauac zile, că e sau bar. Martoloba Sorieta, Șudmețel Sat, Șaršandelis, Mskausat, 6 milioane ore, samuțieta si buget, iaks, akeda nerti milioane lari, tanam șromlebis, helpasep se da premia ze da i harjeba, asot moțieta si mohmardeba, sakreblo se da gamgeoba și da sakmebul tatus, orger helpasis odenobis premii, scatemas, infrastructurul i proiecte bistus milioane nahevari gamoiro, sabașoba rebișe se nahat hrasieta si lari, culturi se da halgaz de bishel și trobistus milioane asormus da orieta si, ceandatus da socialul programe zeki, utrasormus da totmedieta si lari. Socialul sperosi argazdila, magram conda utxasormuzatiatasi da, da ceva igive, dar aceea infrastructura, infrastructura si ora societatea stari argazdili, si asa delta si dar evit adgilobrui, ce nici nu s-au lebi. Admisorul harjeb si am betab za coxcatari sunt utxasietasi lari. Ceea ce robi tara nai recomandatia ar moxuli oficialurat, tu mogiva oficialuri parametrebi ahali, Mohteba și să vă amintiți ce înseamnă administratorul Harcebis. Operație bi otras samotdatic conda cuena da echla gegmalt hutasiatas. Denivia da aflu iterații o gasul cel, sa kedan exasiatasi la riesaris da subtave baze, da sa haritan ha holo ușualod, ușualod, ipratutul proiectului sa holo cele visatui, da aflu iterații milioane lari. Gurjanis bugetis proiectului sulebe bi uko șeita na sacrablom da gamgebel sukan șesa storeblad gada ugzauna, ahla gamgebeli miti tebe psangai toalis cine psanara. Gurjanis bugetis sa Rogan Hilva, am drum de armă uțuiat. Prundele studia și ești aizgadat ceva cu el tema, ce în sau vreo, Hualis Municipalitatea, Zagurgeanis Municipalitatea, a biugete bze, da, ce în stumre viarian, Hualis Municipalitatea, Gangeblis Moadile, Badonile, Tarbugiașului,
და გურჯაანის მუნიციპალიტეტის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ნატო გონგაძე, ასე რომ დარჩით ჩვენთან. თქვენ მცირე კოლაჟი იყო, სადაც ასევე საუბარი იყო იმ თემებზე, რაზეც ჩვენ საუბრობდით. საბოლოო ჯამში მაყურებლისთვის უფრო ცხადი რომ იყოს, აი ამ ბიუჯეტებით, რაც დღეს არის შესული საკრებულოში, ხომ ძირითადი ინფრასტრუქტურაზე, აი რაც თქვენ თქვით ვალონთა სოციალური პროექტების ან ჯანდაცვის მიმართულებით, საერთო ჯამში თვალებით, ეს არის 20% დაახლოებით, ხო ამ ბიუჯეტებში. დანარჩენი არის თვალები აიპების დაფინანსება, სახელფასო ფონდი, ადმინისტრაციული ხარჯი. მოდით ახლა ვისაუბროთ, რა თანხებს ელოდებით თქვენ უშუალოდ დამატებით ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, იგივე რეგიონული განვითარების ფონდიდან ან სხვა ტიპის ტრანსფერებისგან, ან თუნდაც დონორებისგან, რა თანხას ელოდება თითოეული მუნიციპალიტეტი და შემდეგ ვისაუბროთ, რა ძირითად რაში დაიხარჯება ეს თანხები. აი ბატონო, რა ელოდებით, რა გაქვთ წარდგენილი თქვენ და ის მოლოდინი გაქვთ? ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ რეგიონული განვითარების ფონდიდან მივიღებთ 2.500.000 ლარს, რაც შარშანდელი იყო და ჩვენ რა თქმა უნდა უფრო მეტი პროექტი გვაქვს წარდგენილი და იმედიც გვაქვს, რომ რაღაც გარკვეული პერიოდში შეიძლება ცოტა მეტითაც დავფინანსდეთ, იმიტომ რომ ეს პროექტები, რომლებიც ჩვენ წარვადგენთ, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ წელს ვფიქრობ, რომ ამით ძალიან დიდი საქმე გაკეთდება. რა შეეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამებს, იქ 900,000 გვაქვს გათვალისწინებული, რადგან შარშანაც იგივე იყო და ჯამში 3,000,000 ველოდებით დამატებით, რითაც რაც პირდაპირ ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოხმარდება. დამატებით 3,000,000 სოფლის მხარდაჭერის პროგრამიდან და რეგიონული განვითარების ფონდიდან. ჯამში 5,000,000 ძირითადად, აი თქვენ ეს 2,000,000 ჯამში 3,000,000. ჯამში 3,000,000. 2,000,000-ზე, რაზეც თქვენ საუბრობთ, წარდგენილი გაქვთ ძირითადად, თქვენ გაქვთ მოლოდინიც, ხო? აი ამ 2,000,000-ში რა მსხვილი პროექტებია მოქცეული, რაც ყოველში განხორციელდება? მოგახსენებთ, ამ პროექტებიდან, ამ 2,000,000-დან 950,000 არის გარდამავალი, შარშანდელი გარდამავალი პროექტი, რომელიც ჭავჭავაძის ქუჩის რეაბილიტაციას ხმარდება და იქით იქნება მიმართული. რაც შეეხება დანარჩენ თანხას, ეს არის ქალაქის შიდა გზები და ქალაქის შიდა გზები და ბაღების რეაბილიტაცია. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, დღეს მითითება გვაქვს ასეთი და მე მივესალმები ამას, რომ ბაღებს რაღაც ახალ სტანდარტებზე გადასვლაზეა საუბარი და ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ რამოდენიმე ბაღი გავარემონტოთ. ეხლა გეტყვით, ძირითადად არის ყვარლის 2 ბაღი და სოფლებში გვაქვს, აი რომელ სოფლებში ჩვენ მაყურებლები ვიყურებთ და მათი ბატონო მოგახსენებთ, თქვენ იცით, რომ ახალ სოფელში ერთი ბაღი კერძო ინვესტორმა, ასე ვთქვათ, თავის ხარჯებით გაარემონტა და მინდა, რომ მეორე ბაღიც გავარემონტოთ და გვაქვს კიდევ ფთისძირის, გრემის. ეხლა გეტყვით პირდაპირ, რომ ჩვენ ეს რამოდენიმე პროექტი ამ ბაღებისას უყველას ნაყიდი გვაქვს უკვე და ჩვენ შეგვიძლია, რომ მიწვდილიც გვაქვს ჩვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის. უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს ბაღები, რომლებიც უფრო მეტად საჭიროებს, იმას ჩავსვავთ აუცილებლად და ის იქნება პრიორიტეტი. ამიტომ ეს თემა ყოველთვის დგას, ბევრი ბაღი გვაქვს გასაკეთებელი და თუ რაიმე დამატებითი სახსრები იქნება იმის იქით, რასაც ველოდებით, აუცილებლად მაქეთ მივმართავთ და ეს იქნება ალბათ ყველაზე დიდი საქმე, რაც პროცენტულად რომ ავიღოთ ყვალის მუნიციპალიტეტში, რამდენი ბაღია, რასაც თქვენ ჩათვლით უკვე სრულფასოვნად არის გარემონტებული და რამდენია დარჩენილი, რომელსაც ჭირდება მნიშვნელოვანი? მოგახსენებთ, სულ 22 ბაღია. ამ 22 ბაღიდან გარემონტდა შარშან ჭიკანის, ციცხანაცეში კიდევ ერთი და ყვარელში ერთი ახალი ბაღი შედება კიდევ, რომელიც ახლა ამ დღეებში იქნება ჩაბარებული და ახალი წელი შეუდგება ფუნქციონირებას. ამიტომ მე ვიტყვი, რომ ამ 22 ბაღიდან, რომელიც შეიძლება ითქვა, რომ სტანდარტებს შეესაბამებოდა, შეიძლება იყოს 5-6 დაახლოებით, რომელიც შეიძლება რომ ვთქვათ, იმ ბაღს გარგახანი არ დასჭირდეს არაფერი, მაგრამ დანარჩენი ბაღები თითქმის სულ ყველა არის მისახედი.
Amitom, ceni accenti coaltus ca tainile echitrom, i cos bari catil moțului, să nu s-a. Ai ciudat de ce sunt sigur, am ajuns cu ni prognozi. Ramdeni bari, ca catite bari de vase, standarde bișe să vă. Standardul de bicișe salvăm însă că orice tăcut metode minimum 8 bari găgețe, minimum da, pentru că promete găgețe. Promete, eclame, pentru că prom, că ni prostul proiecte și că toalistele bolii răzgăcuș, jer, aștept că să bolii variante zare or, că măcalibe bolii adgilor prividan răsșie zilept. Me tu, că ni găgețis mîndugomaro, tu șase zile beliarom, im standarde bș, răsăt itchove, năxla. Ჩავჯერეთ იმ სტანდარტებში. Ის მცირე თუ საკმარისი იქნება მოახმაროთ რამოდენიმე ბაღს და იმ სტანდარტების შესაბამისობაში მოვიყვანოთ. თუმცა მთლიანი რემონტი, რა თქმა უნდა, ძალიან ძვირი ჯდება და ეს ამას საჯობია თუ ამას მოახერხებთ. Გასაგებია, რომ და აქვე მეკნება ვიდე კალოდონატოსთან გადავალ კვლავ თქვენთან კითხვა. Აი, როდეს ვსაუბრობთ ინფრასტრუქტურ პროექტებზე, ძირითადად იყო მაინც ყვარლის, ხო? მოასფალტება, ახსენეთ თქვენთან ტრანსპორტის გამწვანებაზე ვისაუბრეთ. Აი, თუ გვაქვს დაგეგმილი რომელიმე სოფლებთან, თქვათ, თუ არის ასეთ იგივე, ვიცით რომ ძირითადად მაინც სოფლებში არის წყლის და გზის პრობლემა, თუ არის რომელიმე ისეთი სოფელი, სადაც კაპიტალურად გაკეთდება გზები, თქვა, კაპიტალურ შეკეთებას დაგეგმავთ თქვენ 2000. Კი, რა თქმა უნდა, მე მოგახსენებთ, რომ ჩვენ წინა წელს გავაკეთეთ ბარგოჯიანის გზა, გზის მოასფალტება ნაწილის შაშანწინ, შაშან გავაკეთეთ, უფრო სხვა შაშან წელს გავაკეთეთ მისი მოპირკეთება, ასე თქვა, და შემდეგ წელს კიდევ გვაქვს ჩასმული კიდევ რაღაც ნაწილის. Უბრალოდ ეს ძალიან დიდი გზა არის და მთლიანად ვერ მივართავ მთლიან ხასიათით და ამიტომ ეტაპობრივად ეს წელსაც აწესას გაკეთება უკვე ამ გზის ნახევარი იქნება გაკეთებული. Ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი აწლების განმავლობაში პრობლემა იყო ამ სოფელთან მისასვლელი. ეხლა კი არის გზა იმ მდგომარეობაში, რომ შეგვიძლია თავისუფლად გადავაადგილოთ, მაგრამ მოასფალტება რაღაც ნაწილზეა. ამიტომ ამ კუთხით გვაქვს პროექტი ნაკიდი და მიწვდილი ინფრასტრუქტურის სამინისტროსთვის. იგივე გვაქვს ყვარელში ცენტრალური გზებიდან გადასასვლელი გზები, რომლებიც უკვე ეს პროექტებიც გვაქვს და ესეც აუცილებლად მოსაგვარებელია. ეს შეფერხება იყო თავის დროზე. Ვერ გავაკეთეთ ეს გზები შარშანზე, რომ იცით, რომ ქსელების ამოცვლის პროექტზე იყო საუბარი და რა თქმა უნდა წელსაც არ გაკეთებულა და პარალელურ რეჟიმში, როგორც კვირდებიან 2017 წლიდან დაიწყება ქსელის ამოცვლა და რომელ გზაზეც უკვე ეს ქსელი ამოიცვლება, ჩვენ უკვე მზად ვიქნებით იმისთვის, რომ იქ ახალი მოასფალტება გავაკეთოთ. გასაგებია და კალოდონატოსთან ექნება. კალოდონატო, თქვენ რას ელოდება გურჯაანის მუნიციპალიტეტი დამატებით სწორედ რეგიონული განვითარების ფონდიდან ან სხვა, თუ ელოდებით კიდევ სხვა რომელიმე დონორისგან ან რაიმე ტიპის ტრანსფერს 2017 წლისთვის? Regionalური განვითარების ფონდიდან სავარაუდოდ ჩვენ გვიფინანსდება 4 მილიონი ნახევრიანი პროექტები. ეხლაც ასევე გვაქვს მიწვდილი 19 პროექტია ლაპარაკი და ვიმედოვნებ, რომ 4 მილიონი ნახევარი მაინც აუცილებლად გამოგვეყოფა. ზუსტად ეს 19 პროექტია, ხო, 4 მილიონი ნახევარი, რომელი პროექტებია ზუსტად? ზუსტად არის უფრო გზები. ერთადერთი პროექტია მოკუზნის, რომელიც წყლების სათავენ და მთლიანი სისტემის პროექტია. Დანარჩენი არის სულ გზები. ქალაქად ორი ქუჩა არის, ნამდვილად აღარ მახსოვს ის ქუჩები. დანარჩენი არის აუცილებლად უთხოვ, რომ მომდევნო გადაცემებში გამგებელი ან მოადგილე, რომელიც ინფრასტრუქტურას კურირებს, იყოს ჩვენი სტუმარი და გურჯაანის მოსახლეობას ჩვენ აუცილებლად მივაწვით მომდევნო გადაცემებში სწორედ ინფრასტრუქტურაზე, თუ ინფრასტრუქტურულად რა გაკეთდება. მე მესმის, რომ ეს არის თქვენი პირდაპირ, ასე ვთქვათ, სამსახურო პროფილ. Რა შეიძლება 4 მილიონი ნახევარს ვარაუდობთ, რომელიც დაემატება, ხომ, ინფრასტრუქტურის მიმართულებით? ეგ მხოლოდ რეგიონალური განვითარების და სხვა, ხო, სოფლის პროგრამით გვაქვს 1,120,000 ყოველ წელიწადს მაგთან ხას თანხის სამუშაოებს ვასრულებთ. Აი, ძირითადად ეხლა სოფლის პროგრამით
ხდება ძალიან ბევრი საბავშვო ბაღების რემონტი. Ну თუმცა ეს ასრულყოფილი რემონტი ვერ ხერხდება, მაგრამ ჩვენი ბაღები მაინც და მაინც არ უჩივიან. Ай, არის მე ვერ გეტყვით რომ ყველა იდეალურ მდგომარეობაშია, მაგრამ სოფლები გვაქვს, რომლებსაც ჯერ ისევ აქვს ხელი შესავლები ან რაღაცა. რამდენი იქნება სოფლის ხარდაჭერის პროგრამა? 1.30 000. 1.30 000 ყველა სოფელზე და ეს თვითონ სოფელი გადაწყვეტს შემდეგ სოფლის კრებულზე რა და როგორ ხო, თუმცა ის ხმარდება ლოკალური პრობლემების მოგვარებას და ხარისხიანად, გზელვადიანად ამ პროგრამით ფაქტიურად არ კეთდება ხოლმე ისეთი სამუშაოები. მოდით გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მე მინდა შედარება გავაკეთოთ, აი რითი განსხვავდება გურჯაანის მუნიციპალური ბიუჯეტი წინა წლის ბიუჯეტისაგან. მაგალითისთვის რომ ავიღოთ, მაგალითად თუ არის ადმინისტრაციული ხარჯები ან შემცირებული ან გაზრდილი, ჩვენ ვიცით რომ მთავრობამ იყო დაახლოებით ესეთი 10% თქვა შეამცირა იგივე ცენტრალურმა ხელისუფლებამ ადმინისტრაციული ხარჯი. იგივე თუ გააკეთა გურჯაანის მუნიციპალიტეტის განგებამ თუ შეამცირა თქვენ? კი, როდესაც ეს პროექტი მზადდებოდა, ჯერ 10%-იანზე და არც ის მქონდა რაღაც მითითება ჯერჯერობით. ეს მითითება ესეთი ის არის, შეიძლება რეკომენდაცია თუმცა მითითებას უნდა გიწერდეს. დიახ. საქონელი და მომსახურეობა 670 000-ით შევამცირეთ აი იმ პროექტით წარდგენილი გვაქვს წინა წლის დაგეგმილთან შედარებით. ანუ ისედაც ხონდა, მაგრამ ეხლა სავარაუდოდ, რა ვიცი, ნახავთ, ვეცდებით, რომ იქნებ თუ კიდე სადმე შევძლებთ, ინფრასტრუქტურაში წავიღოთ ძალიან ის რაღაც აკუმულირებას თუ თანხა. ბოლო ვარიანტისთვის გეგმავთ კიდევ შემცირებას? კი, შეიძლება და ოღონდ მთლიანი თანხა წავა ისევ ინფრასტრუქტურაში აუცილებლად. დაიმატო, რა პროცენტით გეგმავთ? იქნება ის 10%-იანი თუ უფრო ნაკლები? შეიძლება უფრო ნაკლები, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელი უკავია ბაღებს, 1.800 000 და მე ბაღებს ჩვენ ვერ შევამცირებთ თუ არ გავზარდეთ იმისი სუბსიდირება, აი ახალი სტორეთ სტანდარტებთან გადასულ რაღაც. რა შეხო პრემიებთან მიმართებაში გაქვთ წინასწარ დაგეგმილი თქვა? პრემიები წინასწარ დაგეგმილი ამბი პროექტით არა გვაქვს. და მე მინდა გადავიდეთ შემდეგ საკითხზეც, ასევე ვისაუბროთ საკრებულოში, იგივე გადავიდეთ უბრალოდ ყალის მუნიციპალიტეტთან. იგივე კითხვი, თუ გეგმავთ თქვენ შემცირებას, აი ამ 10%-იანი სურისაც ცენტრალურმა ხელისუფლებამ გამოიყენა? ჩვენ პროექტი როდესაც წარმოადგენთ აიპებში, ძირითადად ყველგან ნაწილი აიპებში უკვე შემცირებული ჰქონდა ეს წარდგენილი ბიუჯეტით თანხები. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ პირველ იმ დროისთვის, როგორც ჩვენმა კოლეგამ აღნიშნა, არ ქონდა ეს რეკომენდაცია ფინანსთა სამინისტროსგან, ახლა უკვე ეს რეკომენდაცია რა თქმა უნდა გვაქვს, რომელიც ალბათ დამტკიცდება და ჩვენ რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ ამას და შევამცირებთ აუცილებლად 10%-ით იმ ხარჯებს, რაზეც გვაქვს მითითება. რა თქმა უნდა, ეს არ შეეხება ბაღების გაერთიანებას, იმიტომ რომ ამ რეკომენდაციაში ესეც არის ნათქვამი. აი ბაღების გაერთიანებაზე მინდოდა მეკითხა, თუ ჩვენ ბაღების გაერთიანებას გადავხედავთ, ხომ აი საბავშვო ბაღებისთვის შენახვაზე ხო არის 1.5 და 5 კვებაზე, ხო, 4 და 5 ხარჯები, რაც სუფასოვანი კვებისთვის დამეთახმებით ძალიან ცირია, ხო, შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ. თუ გეგმავთ აი ამ ციფრის თქვა გაზდას იქ სადაც შეამცირეთ ინფრასტრუქტურულ ხარს, თუ იქნება კვებაზე დანამატი? არას ფიქრობ, როგორია შესაძლებელი ამ თანხად სუფასოვანი სერვისის მიღება ბავშვი? ერთადერთი შემიძლია, რომ თუ მართლაც და ესეთი რეფორმა ხდება ბაღებში, სავარაუდოდ იქ უკვე გათვლილი იქნება კვების ნორმებით, ალბათ ტარიფებით, ყველა რამ მენიუს უნდა შემოიცავდეს და უკვე იძულებული ვიქნებით, რომ ჩვენ იქ თანხები მივმართოთ თავისთავად, იმიტომ რომ ეს უკვე გასაგებია. თუმცა არ არის ამ ბიუჯეტში ეს? არ არის იგივეა კვებითი შენარჩუნებული. არ არის ამ ბიუჯეტში გათვალისწინებული და დაუბრუნდეთ საჯარო განხილვებს, ხომ როგორ შევიდა ეს პროექტი? ჩვენ ვიცით, რომ ბიუჯეტის პროექტი შევიდა საკრებულოში, საკრებულო შენიშვნებით უკან დაგიბრუნდათ, ხო? ვისაუბრეთ ასევე საკრებულო შენიშვნებზეც. თუმცა ბიუჯეტის შესვლამდე საკრებულოში, აი ყვალის მუნიციპალიტეტში თუ მოეწყო რაიმე ტიპის საჯარო განხილვა, როგორი იყო, რა ფორმა ქონდა ამას? მინდა გითხოთ ბატონო თქვენ. მოგახსენებთ, ჩვენთან საჯარო განხილვა, რა თქმა უნდა, ყოველ წელიწადს ხდება და ეს ჩვეულებრივი ამბავი, ეს ტრადიცია დაგვხვდა კიდეც.
Magram, ჩვენ უფრო შეიძლება ითქვას უკეთესი ვარიანტი შევიმუშავეთ იმ კუთხით, რომ ჩვენ სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზე რასაც ვაკეთებდით, ამა ძალიან დიდი შედეგი გამოიღო იმ კუთხით, რომ მოსახლეობა უფრო მეტად იყო ჩართული ამ საკითხში. Ამიტომ იგივე ბიუჯეტის განხილვისას ვაკეთებდით ასეთ რამეს. Ყველა სოფელში გამგებელი პირადად ჩადიოდა. Ხდებოდა მოსახლეობა სოფლის წარმომადგენელთან ერთად და იმ ინფრასტრუქტურულ საკითხებს გადიოდა, რომელიც იმ სოფელს მაგალითად სჭირდებოდა. ძირითადად რა საკითხები ამოვიდა, რა გაითვალისწინეთ, რაც ბიუჯეტში ანასახედან ვერას. ძირითადად გეტყვით, ეს იყო ის საკითხები, რომლებიც ძირითადად გზებს შეეხება ინფრასტრუქტურის კუთხით, იმიტომ რომ სოფლებში იცით ძირითადად მისასვლელი გზებია, რომლებიც იგივე უკავშირდება სამარგულებს. Საიდანაც შემდეგ უჭირთ მოსახლეობას მოსავლის გამოტანა და ამიტომ ამ კუთხით გავაკეთეთ აქცენტი. Როდესაც ჩვენ სოფლის მხარდაჭერის პროგრამაზე მუშაობდით შარშან, ეს საკითხები იდგა. Ამიტომ წელს, როდესაც ინფრასტრუქტურული პროექტები იგეგმებოდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან, ეს პირველ რიგში გავითვალისწინეთ და გვექნება აუცილებლად ეს თემა, რომ გავაგრძელოთ ეს. მოხდა რაიმე პრობლემის უკვე ეხლა მოხდა, წელს უკვე ძალიან დიდი საქმე გაკეთდა ყველა სოფელში. ესე იგი, თითქმის მთლიანად სამარგულოთა მისასვლელი გზები და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, იმიტომ რომ ეს იყო გეტყვით, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვეხმარნენ ჩვენი დეპუტატობის კანდიდატები და ამათ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა, რომ ამათმა შეიძლება ითქვან, რომ თავიანთი საკუთარი, ასე ვთქვათ, მეგობრები თუ ახლობლები თუ ასე შემდეგ საკრებულოს წევრებზე საუბრობ. Არა, არა. პარლამენტის დეპუტატების კანდიდატ არჩევნების წინა დღეებში მაგ საუბარი ძალიან დიდი საქმე გააკეთეს იმ კუთხეში. ეს ყოველ ჩაითვლებოდა მოსყიდვაში. არავითარ შემთხვევაში. ეს იყო უბრალოდ იმათი თხოვნა იმ ასე ვთქვათ კომპანიისთვის, რომელმაც თვითონ გადაწყვიტეს, თვითონ მოგმართეს მუნიციპალიტეტებს და გთხოვეს, რომ ეს უნდა გავაკეთოთ. Ეს იყო აბსოლუტურად არავითარ ამას ვერ დავეთანხმები, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს როდესაც კეთდებოდა მოსახლეობას თვითონ მოწინააღმდეგე, ასე ვთქვათ, ოპოზიციის კანდიდატიც რასაც თხოვდა, ისიც კეთდებოდა, ამიტომ ამას ნაბილად შეეძლო. Da, მე მაინტერესებს კიდევ გადავიდეთ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე. Რაც შეეხება საჯარო განხილვას გურჯაანის მუნიციპალიტეტში, თუ ჩატარდა, მე რამდენად სიუჟეტში იყო ცნობილი, დღემდე არ ჩატარებული ეს საჯარო განხილვა, რა იყო მიზეზი, რომ არ მოხდა ბიუჯეტის საჯარო განხილვა და ისე შევიდა ის თქვათ? Tu apide ta mis gaketina, tu rogora. Nu mă gaxenet. Ai rat ce xeba sajero ganxilas, ehla rogurts aginishna. Biudjet igegmeba ziritsadad მოსახლეობიდან შემოსული განცხადებების საფუძველზე ძალიან ბევრი რამე ყოველთვის გათვალისწინებული. ასევე ჩვენც, აი მაგალითად წინა წლებში რომ არ გქონია სკვერების მოპატრონობა თუ ბიუჯეტში და ახალი სკვერების გაკეთება, წელს დაგეგმილი იყო. სწორედ იმ ხალხის განცხადებების საფუძველზე გვაქვს ბიუჯეტში შეტანილი აი ეს. რაც შეეხება საყოველთაო საჯარო განხილვას, ორ შაბათისთვის იგეგმება გურჯაანში, მუნიციპალიტეტის შენობაში, დიდ დარბაზში. ასე რომ ყველა შეიძლება თქვენ მოკალათეში შეგელევათ ორ შაბათს რომელ საათზე? საათი ზუსტად არ ვერ გეტყვით ნამდვილად კონკრეტულად. ეს იქნება გამოკრული ალბათ მუნიციპალიტეტის გამგეობაშიც და შეგიძლია მიბრძანდეთ და დაესწროთ საჯარო განხილვას, რადგან მნიშვნელოვანია დაგეგმის დროსვე შეიტანოთ კორექტირებები. ხომ არ იქნება ეს განხილვა მაინც დაგვიანებული, ასე ვთქვათ? Ან დაგვიანებული არ იქნება იმდენად, რამდენადაც იცით, რომ საკრებულო მოკონ დაგვიბრუნა და ხელახლა ისევ შექმნის პროცესშია ბიუჯეტი და თავისუფლად იქნება ისეთი აზრები, რომელიც მართლა ხალხის წაადგება გათვალისწინებული გამგებლის მიერ. თქვენ შეგიძლიათ უკვე შემოგვიედეთ სატელეფონო ზარებით, შეგახსენებთ ნომრებს, ეს არის 0353-22-33-30 და მობილურის ნომერი 592-12-20-58. ეს ნომრები ტიტრებშიც იქნება მითითებული, ასე რომ დაგვიკავშირდით და დასვით თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა. ჩვენ უკვე მეორე ნაწილში ვისაუბრებთ საკრებულო შენიშვნებზე. ორივე მუნიციპალიტეტის გამგეობამ საკრებულოს გადაუგზავნა ბიუჯეტი დასამტკიცებლად, რადგან საკრებულომ დაუბრუნა თავისი შენიშვნებით. მოდით, ძირითადად რა შენიშვნები იყო, ამაზე ვისაუბროთ ძირითად ასპექტში, ვთქვათ, რა იყო. აი დავიწყოთ ხალხოთ თქვენგან. ძირითადად რა შენიშვნები დაგებრუნა საკრებულო? ვიდრე
მათყოვინე ვიდრე მიპასუხებდეთ ამ კითხვაზე ზარიას სტუდიაში ჩავთოთ მოქალაქე და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. ეთერში ხართ? გისმენთ ეთერში ხართ? Alo. მოგესალმებით ეთერში ხართ? გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. ისაუბრეთ ეთერში ხართ? გისმენთ? გამარჯობა. იცით რა არის, შემთხვევით გადავცემ ტელევიზორიდან და ვინახე ბატონი 4 არის. ისაუბრებ, ზანეთ. თუ გაქვთ კითხვა? მე ვარ აი უცხო ადამიანი ამ კაცისთვის, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ეს ადამიანი არის ძალიან საყვარელი პიროვნება და ყვარლისთვის საამაყო. გასაგებია, კითხვა თუ გაქვთ ბატონო თანთა? გასაგებია, მალოთ ზარისთვის მოქალაქის, ასე ვთქვათ, ზარი იყო გამოხატა მან თქვენსმიმართ პოზიცია. მე ტელემაყურებელს ვთქვა, რომ დაგვიკავშირეთ კონკრეტული კითხვებით, უფრო საკმაოდ უფრო უკეთესი იქნება ჩვენი გარკვევისთვისაც, ასე რომ კვლაველოდებით თქვენს ზარებს და ახლა კი ქალბატონ ნატოს. ქალბატონ ნატო, რა არის, რა შენიშვნები დაგებრუნათ საკრებულო? საკრებულო ძირითადად დააბრუნა IP-ები. იცით რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტი ყავს 20 IP სხვადასხვა IP-ების სუბსიდიის ზრდით, მოთხოვნით, ზრდის მოტივაცია რა იყო? მოტივაცია მოგახსენებთ. ძირითადად ერთ-ერთი არის გურჯაანს გააჩნია IP სპორტ კომპლექსი. იცით, ჩვენ გვაქვს კაი სპორტული კომპლექსი, რომელიც საკმაოდ კარგი სტანდარტებით არის, მაგრამ მასში არსებული საცურაო აუზი იყო უმოქმედო წლებია. წელს დავხარჯეთ 70,000 მისი რეაბილიტაციისათვის. დღეს უკვე მოქმედება შესაძლებელია ამ აუზის და მოთხოვნა იყო, რომ 300,000 ლარით გაზრდილიყო ამ IP-ის სუბსიდია, რათა მისი მოვლა, პატრონობა და ეს შენახვა, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, აქ წყლის ჩასხმა, მე გათბობა, იქ მედპერსონალი იქნება თუ სპეციალური თანამშრომლები, აი მათი შენახვა. სანამ სპონსორს თუ იძიებენ, მე როგორც ვიცი და გამოჩნდება ვინმე ისეთი სპონსორი, ვინც შეიძლება რომ აი ამ ყველაფერს იმას. და იყო IP-ების დაზე, ხო? კონკრეტულად აი რომელი IP-ების დაზე? ეხა სხვადასხვა IP-ები იყო, იყო ძირითადად ანსამბლი გურჯაანი, ჭიდაობა, რევაზ მინდორაშვილის ჭიდაობის სკოლა იყო და ეს სპორტ კომპლექსი. მოითხოვეს ასევე სკვერებისთვის კიდევ დაგვემატებინა 60,000. ეს ძირითადად გათვლილი იყო სოფლებში მინი სპორტული მოედნის რეაბილიტაციისათვის, იმიტომ რომ გაცდებული არის ეს მწვანე საფარი და ძირითადად ის რომ აღდგეს. თქვენ თუ ეთანხმებით საკრებულო შენიშვნებს, როგორი იყო თქვენი ხედვა? თუ კი გავითვალისწინებთ იმ რეკომენდაციებს, რაც დღეს მოქმედია აი ამ IP-ების ზრდას, ბანკებს გადასაწყვეტია. ეს ფინანსისტი არ დაეთანხმა. კი, ანდია. რა მივიდა კითხო რომას? რა იყო ყვალის საკრებულოს, ასე თქვა, შენიშვნები ძირითადად? ყვალის საკრებულოს შენიშვნები ძირითადად იყო ის, რომ ჩვენ ახლა წაგანაც აღვნიშნე, რომ ჩვენ IP-ების თვითონ ბიუჯეტები შევიტანე შემცირებული უკვე. უბრალოდ ეს იყო გაიარა ყველა IP-ის ხელმძღვანელობასთან საკრებულომ და უბრალოდ იმის მომატებაზე აქვთ იმათაც შენიშვნები, ამ თანხების მომატებაზე. რა თქმა უნდა, მე დავეთანხმებოდი იმ შემთხვევაში, თუ ეს რეალურად დაგვისაბუთებენ, რომ ეს ნამდვილად საჭიროა, მაგრამ ახლა ჩვენ რაკი შევამცირეთ და შემცირებული შევიტანეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თანეხლანდელი რეკომენდაციით, რაც ფინანსთა სამინისტროს განაგვა, ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ დავეთანხმები საკრებულოს, იმიტომ რომ ეს რეკომენდაცია უკვე მოგვივიდა. სხვა შემთხვევაში კიდევ ვიძახი, ის შემცირებულებზია ძირითადად აქცენტი, რომელზეც შემოუცილდათ ბიუჯეტი და იქნება ეს იგივე დარჩენილიყოს. რა ისე? გასაგებია, ზარია სტუდიაში, ჩავთოთ ყველა მოქალაქე, ეთერში ხართ? მისმენთ? ეთერში ხართ? მოგესალმებით. ბატონო ლევანი, თქვენთანაა პრობლემის და ქვია საქმე. ავაგის გამგეობის იმასთან ამაკ საქმე. კი ბატონო. ეს ჩვენი რა ქვია ორსართულიანი ბინა, კედელში კედელი ინგრევა, სულ თლიანად ინგრევა, ინგრევა და ჩვენ რა დავაშავეთ, რატო არ აკეთებენ ამ კედელს? რამის სამართიდან გვიერეკა?
Salam șigar mă ocuiebit, dar davi hoțebit, cedez, ratuar Andred, ratuar rachete vengaret. Rami Samarti de Anguile, cap, Rami Samarti de Anguile, cap și de. Ike, uite, cap, Rami Samarti. Adonă? Tra aprilis cucea, nu am meri ormoz de hutmeti. Tra aprilis cucea, nu am meri ormoz de hutmeti. Da, ormoz de hutmeti, da. Casa Gebia, Didi Maluba, Zaristus, mi-e tot ce îngadam cu Gupson, auțile vlad mă uit, cu intank, ideea e că el gașu, cu nis problema, tu ra problema gap, tra aprilis cu cea numărul urmoț, da, cu tmeci, ai tu când tu gap, tu ai mimo sa zreba, tu ici, tu când infrastructura la tuari, se scatuali sinebuli, tu arada albat hual, ușualot, cam gebels, an, cam gebels, muad gilesat, ekneva amaze comentarii, tu ra sapire, sam bine asta de cauși repet. Am odit meori, zar sa mă usmin, da, ise, გავცეთ პასუხები. ეთერში ხარ ის? ლევან ბატონო, როგორ ახარ? მოგესალმებით, კარგად, როგორ ძანდებით? შაკროვარ მათიაშვილი, 9 აპრილიდან მესმე. დია. ისმენ ბატონო. მე ეგეთ რამეს აკეთებ, შე კარგად ისე შაშა, შაშაფი დედე ხვარე, თქვენი ტელევიზიის იმით. დია. უპატრონო საფლავებს ასურთაებ, ხამ სასაფლაოზე დავდივარ. უკვე 66 წლისაა, 66 გადავიღალი, მაგრამ ეხლა მე მაინც ჩვენებსა და ფამილი პატარაბიჭი როცა უნდა მაშინ ვაჯობებ მოხუცი არა ვარ ძალღონ სავსება და რომ მუშაობ ბახს ვასულთა გამგეობის ეზოში წეან მაგ ქალბატონსაც უთხარი სხვებსაც შეუნებს უყურა მე ბაღეთ ამბეკვათ ხალხნო ას ერთი ლარი მამეცი და ას ერთი ლარი პენსია მეყოფა აფხაზეთსა ვიღებ 22 ლარი ას ერთი ლარი მიდარო აპარატიჩი ავიღო ლარი გადავიღო და ასი ლარი კი ჩემ ბავშვებ დაურიგო Da, nu, nu, ca să nu-i vorbim. Ce mi-e maxos, ce mi-e tema mașină, rodesar, ce mi-e amas, ce mi-e entuziasm, ta ke te vrit, da, e tot hol, ki de vaia, am tema sa, ce mi-e cupstom, ki de vrit, hel, da, ho, sim tolo, e sa da mi-a nic, lebi, am tema sa, da, ce mi-e tu, ca tu informația, am asa, e calgoni, ce mi-e mogma, ta, ce mi-e zgesa, calgoni. Da, e tot de tiha, mi-e ce mi-e, e ce tu gam geoba, vera, e quans, ta n-am și romlat, așa și am cum da, sat endero, să se aflau obis, mă vla patronul, bă, da, ce nu vrea vrea vitro, mințe, zgamă. Ia gal, maxus, da, i-o tamen fona, da, panis probleme, să se aflau obis, gal, tu, da. Ara, ara. E sari o cveni competenția, enderze dau, de te gamarjubul ma vinci, o imas ara uania, da, imas hovârșe, ce nu vrea vrea vitro, ai o ana mai insta mai insta spirau neba. Tun ce ai hla, ce ai etil mod scoba, zgadeța, subsidii, sahit, Isa Ivans, ăla s-a aplauze, tanam și romelsta, ai mașini memgoniro, nu am pirou nebaze cart, memgoni burgean și ermeni. Doi, trebuie a etep să am Marfla, este. Ke. Prestigi sa ke tia. Eha, bo tine basa shuale baro, bro. Zalen ka gichu eni gupit mi arce, zbado jako, tko ni sakme za uci le vlad hurat grevas. Lauzari e, eter si hat, mislim. Leo, alice, ne varzim. Ah, tko ni zalen. Sada palau de șașa ruga a câte trou, a câte, da câte, și ce are, și tot puli mogune, ceai de gai natele, mersi cu imușa, ma cape chiar m-am se. Asta de bine, papa, jume, ki de vetre trot, ce în jucup som, cu ni s-a pitri, ki de vetre, ca da am o smos, ca ar cu eu, sistema, maluba, zaristuis, nu ce ți-aș oale, va scoama cu lebel sa som. Dar cu ca și des, manam de minda, kit hot, cu ni da zeți sau brodit. Ai infrastructura, zeme, mi-e ce ce smacul, eu spiro, va au ținut la გვიყოლება გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან ინფრასტრუქტურის ვინც კურიერებს ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურას ამგებელი ან ერთ-ერთი მოადგილე და უფრო ფართოდ ვისაუბრებთ რადგან ეს არ არის ახლა ქალბატონ ნატოს პირდაპირი ასე ვთქვათ კომპეტენცია თუმცა ბიუჯეტის პროექტს თვალსაჩინო გადავავლეთ ხო მართლაც რაც არ უნდა ვისაუბროთ ინფრასტრუქტურის წილი საერთო ჯამში ხო მაინც არის დაბალი საერთო ჯამში რომ ავიღოთ როგორ ფიქრობთ თქვენ არი განსხვავება წილაწილეთან შედარებით ერთ როგორც ეთ მუნიციპალიტეტში ესე მეორე მუნიციპალიტეტში ზდის მაჩვენებლად. საწყის ბიუჯეტს თუ შევადარებთ, როდესაც 2016-ში დაიგეგმა, იმასთან არის ზრდა, ძირითადად ეს არის საწყისებს თუ შევადარებთ. საწყისებს თუ შევადარებთ. რა პროცენტით? რა პროცენტით გზები გაიზარდა 200,000-ით? აი, ეს დაგეგმილი. შაშანი ყო 200,000-ით დავიწყეთ და წელს მაგალითად 400,000-ით ვიწყებთ კი. ასევე გარიგანათებაში გვაქვს ცოტა ზრდა, ეს ძირითადად მომსახურება, იმიტომ რომ ყოველ წელიწადს ვაკეთებ და იმის მომსახურება. აი, ლაგოდეხი აპირებდა მაგალითად ეკონათურების დაყენებას, რომელიც დიდ ხარჯებს არიჭრება და დანახარჯებს ამცირებს. განათებისაც მაღალი აქვს, თუ გაქვთ ასეთი ტიპის.
მოთხოვნა ჯერ არა ტენდერზე არ გადაგვიდია სავარაუდოდ იმ კვირაში, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა ამზადებს ერთად მაგ მოთხოვნებს და ხარშთაღრიცხვას ესე ჩამოდის ჩვენთან სატენდერო მზადდება პროექტი და დაი საწყისის მიმართულებით თუ აქვს და ყვარელი ყვარელში. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ აღნიშნე 220,000 აქვს და ამიტომ ჩვენ ზუსტად ეს ზრდა გათვალისწინებული აქვს იმ საკითხში, რაც აღხსენეთ მელაგოდეხის მაგალითზე. ჩვენ გავაკეთეთ რამოდენ ერთ სოფელში და მეურნეობის დასახლებაში ეს ნათურები და ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი ეკონომია და ძალიან გამძლე ნათურა, რომელიც ფაქტიურად შეიძლება ითქვას არ იწვება. გარეგანათებაზე გვაქვს, რა თქმა უნდა, მიმართულება აღებული და იმ პროექტებზე, როდესაც შინაგზები და არხები ქვია, რომლებიც იცით, რომ პრობლემაა, ყოველთვის თუ არხი არ გაკეთდა, არ გაკეთდება, გაკეთებულ გზას აზრი არ აქვს, მოხრეშილ გზას, ამიტომ ეს აქცენტი გვაქვს ძირითადად აღებული, რომელზეც აუცილებლად გამოვახლოთ. გასაგებია, დავატოვოთ რა კითხვა ჩვენი საითოდო ფაქტიურად უკვე იწურება ბოლო კითხვა მეკითხება თქვენთან. იმ შემთხვევაში თუ თქვენ არ გაითვალისწინებთ საკრებულოს რეკომენდაციებს და კვლავ წარადგენთ ბიუჯეტში და საკრებულო არ დაამტკიცებს, როგორია პროცედურა? ასე ლოდებით თქვენ საკრებულოსგან. აი თქვენ თქვით, რომ უბრალოდ ვერ გაზდიდით, ან ვერ გაითვალისწინებთ თუნდაც IP-ების ზდას. Მოდი ვთქვათ, რომ წავიდეთ იმ მიმართულებით, რომ ჩვენ რეკომენდაცია, რაც გვაჩნია 10%-ის კლების, უბრალოდ ამის არ შესრულება, მე მგონი, არ იქნება მართებული. და ჩვენ უბრალოდ დაუსაბუთებთ იმას, საკრებულოს იმას, რომ ჩვენ ის 10%, რაც რითაც შემცირდება ეს ადმინისტრაციული ხარჯი და დანარჩენი IP-ების, ასე ვთქვათ, სახელფასო ფონდები, ეს წავა ისევ ინფრასტრუქტურაში და ეს ინფრასტრუქტურას გაზეთ კიდევ 140,000 ლარით და ახლა პირდაპირ რომ მე მგონი არც ერთ დებუტატს არ ექნება იმისი. ან თქვენ ლოდებით რომ საკრებულო მაინც თქვენ არგუმენტაციას გაითვალისწინებს? თუ არ გაითვალისწინა და დაგეცარგულია პროცედურა რომ გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ამაზე საუბარი ქონდა და ძირითადად ყოველთვის საკრებულოს წევრების თემა ყოველთვის იყო ის, რომ ამ კუთხით, ახლა თუ ჩავხედავთ ამ იმას, ამ ინფრასტრუქტურის კუთხით, ნამდვილად არ აქვს შენიშნა, ხო? იმდენ არ აქვს შენიშნა, რომ ხედავს, რომ იქ თანხა არის და იქნება გაკეთებული, მაგრამ როდესაც ჩვენ გადავცემთ და მეტყვით, რომ კიდევ დამატებით ეს თანხა იქნება მიმართული. ხო, მაგრამ აი პროცედურა როგორია, თქვათ არ გაითვალისწინა? არა, თქვათ არ გაითვალისწინა, ეს იმას არნიშნავს, რომ დასრულდა ყველაფერი, ისევ დაგვიბრუნებს და ხელახლა ჩვენ ხელახლა იქ გამოსამუშაო პროცესი. არა, ელოდებით რომ მოხდება გაითვალისწინება თქვენ ინტერესში. არა, გეტყვით, არ განიხილა ერთხელ, ეს ნიშნავს, რომ ბიუჯეტი, ასე ვთქვათ, ჩავარდა, ამიტომ ეს ხელახლა შეგვიძლია ჩვენ რომ კიდევ ერთხელ გავიტანოთ და ამის შემდეგ უკვე დამტკიცდება, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს აუცილებლად იქნება. გასაგებია და მე მინდა კითხო თქვენ ქალთან, თქვენ აპირებთ სულად გაითვალისწინოთ საკრებულოს შენიშვნები თუ თქვათ გაქვთ თქვენ თქვენი პოზიცია ამ მიმართულებით გამგეობას? ერთადერთი ხა კანონი როგორც გამგეობისთვის, ისე საკრებულოსთვის ერთია, მე ამას ვეტყვი. სავარაუდოდ იმათაც უნდა სწორედ იქით წავედნენ, რადგან არის ესეთი რეკომენდაცია, რომ რაღაცნაირად აკუმულირება გაკეთოს თანხების ყველგან და მიიმართოს ეს თანხები ინფრასტრუქტურაში და რატომ არ უნდა წამოვიდნენ ამაზე და ვერ ხვდები. ალბათ ერთნაირად ისევ შეჯერდებია გამგებელი საკრებულო და რაღაც შეთანხმებაზე წავიდნენ. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, ჩვენი საერთოდ ფაქტურად ამოიწურა. მე მადლობას გადაგიხდით. ჩვენ საუბრობთ ყვალის და გურჯაანის მუნიციპალურ ბიუჯეტებზე, ასე რომ ბიუჯეტის დამტკიცების პროცესი კიდევ წინ არის. შეგახსენებთ, რომ ორშაბათს, ესე იგი, არის საჯარო განხილვა გურჯაანის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის და შეგვიძლია დაესწროთ ამ განხილვას. მე კი დაგემშვიდობებით მომდენო პარასკევამდე. ეს იყო გადაცემა კვირის თემა, ასე რომ კარგად ვზადებით.